საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა კულტურის მინისტრთან და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელთან ერთად ვარძიაში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. ვარძიის გადარჩენის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში აქ სამუშაოები რამდენიმე მიმართულებით ხორციელდება. ყველაზე რთული პრობლემა და სასწრაფოდ მოსაგვარებელი იყო ყოველთვის ჩვენის შეჩერება. Უნდა აღინიშნოს, რომ ამ მასშტაბის კვლევა და ამ კვლევაზე დაფუძნებული ამ მასშტაბის სამუშაოები ვარძიაში ჯერ არ ჩატარებულა. აქ მოეწყო ინფრასტრუქტურა, გაწმენდითი და აღდგენითი სამუშაოები ჩატარდა, პირველადი გამაგრებით სამუშაოები, წყლის გადამყვანები გაკეთდა და გასუფთავდა. პროგრამის განხორციელებაში ადგილობრივ მეცნიერებთან ერთად ჩართულია საერთაშორისო სამეცნიერო ინსტიტუტებიც. მათ იუნესკოს ექსპერტი, მეწყერების საერთაშორისო კონსორციუმის ვიცე-პრეზიდენტი კლაუდიო მარგოტინი ხელმძღვანელობს. Varzia is really an adventure in. На амძელ ხავს ძალიან დიდი პრობლემები, ეროზიული პროცესები კვდისა. ეს არის ის მძიმე პრობლემები, კომპლექსური პრობლემები, რომელიც დღესდღეობით თანამედროვე ტექნოლოგიების და გამოცდილების მეშვეობით დაძლევადია. პრემიერმა ჯერ ისტორიული ძეგლი დაათვალიერა, შემდეგ კი ვარძიის საველე შტაბში სამუშაო შეხვედრა გამართა. მისი განცხადებით ვარძიის რეაბილიტაცია 64 წელზეა გაწერილი. მე მინდა გითხრათ, რომ ვარძია არის ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური პროექტი ჩვენი მთავრობისთვის, ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური ძეგლი, რომელიც არის სოფლიო კულტურის ნაწილი, განუყოფელი ნაწილი. ამიტომ ჩვენ ამით რა თქმა უნდა ვიამაყოთ. და ეს არის ჩვენი მთავრობის პირდაპირ მოვალეობა, რომ ამ ტაძრისთვის, ამ ძეგლისთვის გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ მაქსიმალურად იქნას გამყარებული. ათეული წლების განმავლობაში ვარძია არ იყო განათებული. მე სწორედ ჩვენი ინიციატივით ვარძია გავანათეთ, იმისაც რომ უფრო მეტი ტურისტების მოსაზრდი ადგილი გახდეს. პრემიერ მინისტრის ინიციატივით ვარძიის გადარჩენის პროექტის განსახორციელებლად პირველი ეტაპისთვის მთავრობამ 9,000,000 ლარზე მეტი გამოყო. სამუშაოების ნაწილი ამ დროისთვის დასრულებულია. იცით, რომ 99 წელს წარდგენილი იყო ვარძია ნომინაციაში მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის მსგავსი შესაყვანად. სამამისად მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით რომ უნდა მომზადდეს მენეჯმენტ გეგმა, დაწყებულია ამაზე მუშაობა და საბოლოო ჯამში ჩვენ ფიქრობთ, რომ დაახლოებით 3-4 წელიწადში გვექნება კრიტიკული ადგილებისგან განთავისუფლებული ძეგლი, გამაგრებული და მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში შეყვანილი.